საქართველოს ტოკიოს ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობისთვის ემზადება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დღეს ოლიმპიურ კომიტეტში აღმასრულებელი სხდომა გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებმა საორგანიზაციო საკითხები განიხილეს. Ფრანსი 50 წელი დარჩა ოლიმპიურ თამაშებამდე და კიდევ ერთხელ მინდა მოვისმინოთ ფედერაციებში რა მდგომარეობა იმ სახეობებში, რომელიც ძირითადი სახეობები ჩვენ ყავს. Da itkin citro samet licenziyatı da da sure bulduk var. Çünkü daro kalde sözde at licenziyat amde. Tüm sağ esim az arnış nasıro. Rio de Janeiro'da medyum kalde licenziyatı mera. Şedegi kay şedegi Rio de Janeiro'şı. Mera pikrobro. Tokyo solu bir tamashevi. Uketesim nayı kızda. Uketes şedegi bir nakonde. Sıdrayı var Rio de Janeiro'da tamashevize. Ağmos komze ganu hilet. Sakit hep sağ günde sakit hep ganu hilet. Sakit adat iko is sakit hep. Ama Mişulov'un esakit ki gazile bir seremoniya, pici zade bir seremoniya. Ese ikneba 14 İvlis, çatardeba Dirmis Olimpiyur Parkşi, tüka institutu sada çoğun salatari et orada 14 Zili Sakhalgazur Olimpiyur Festivali, sonra tim mamunumetetan gwekneba çoğun sportsmene biz gazile ba. Tokyo'su Olimpiyur Tamashebamde, darçenili ya orumuz dağıtı dğeş, esabamistat, Ağmaskomist Gevondeli Sıhtoma, Miyezguna, saorganizasyo sakit, hepsi kartveli sportsmene biz. მომზადებისათვის აუცილებელი პირობების განხილვას და ყველანი თანხმდებით შევჯერდით რომ ჩვენი დელეგაცია ქართველი სპორტსმენები მზად არიან იმისთვის და გვაქვს ძალიან კარგი მოლოდინი რომ შედეგები იქნება ძალიან წარმატებული და ბევრი ოქროს, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები დაგვიბრუნდებიან საქართველოში. აღმასრულებელი კომიტეტის სხდომის პარალელურად საქართველოს ოლიმპიური დელეგაციის სააღლუმე სამოსი და სპორტული ეკიპირებაც გამოიფინა. Detaylı არ გამოყენებული ჩვენი ეროვნული დროშის ფერები, ასევე როგორც აქსესუარი გამოყენებულია საზაფხულო ყაბალახი, შეიძლება ითქვას ესე და ნიკორწმინდის ქვაზე კვეთიდან არღებული ორნამენტები არის გაერთიანებული იაპონიის დროშის სილუეტთან.